ეს სახალისო იყო. როგორი პერსონაჟები დაიბადებიან? ჩემი აზრით, ჩემი პერსონაჟი კარგი იქნება. მე მგონი ჩიმჩიმიც დაიბადება. საყვარელია. საყვარელია? ეს ბოლო ვერსიაა. მგონი ყველა საყვარელ სტილზე შეჩერდა. ჩიმჩიმი მის სახელია? კი, ჩიმჩიმი. ჩემია არჯეი. არჯეი? როგორც ალგერია? მე მინდოდა უნიკალური პერსონაჟი საყვარელის ნაცვლად. გვაჩვენე უნიკალურობა. სად არის? უნიკალური? ახლავე გაჩვენებთ. ზემოთა არის ვი, ქვემოთა ჯონგუკი. ტანსაცმელი საყვარელია რა? კი, ტანსაცმელი მართლა მაგარია. ის უნიკალური პერსონაჟია. კი, ის მართლა უნიკალურია. ეს ჩემი პერსონაჟია. ძალიან დასხვებულია რა? მინდოდა მეტად განსაკუთრებულად და უნიკალურად გამომსვლა. ჩვენმა გუნდმაც ეცადა ჩაედო უნიკალური ინდივიდუალიზმი თითოეულ პერსონაჟში. პირველ რიგში არჯეის შეხედეთ. არც ერთი მათგანი არ გამოიყურება შენი ნახატივით. შენ არც ერთი არ დაგიხატავს, ხომ? არა, მე დავხატე. ნუ იტყუები. ეს ჩემი ნახატებია, ჩემი სულით. საყვარელია. არჯეი რატომ ქვია? ეს არის კომბინაცია ალფაკას ჯეის ჯინიდან. ეს სახელი საშინელია, ხო? მაგრამ ბოლოს ყველაზე საშინელი სახელი ყველაზე კარგია ხოლმე. მე მგონი არის უკეთესია. ეს მანგია. ბევრი ცვლილება მოხდა. ის ზედმეტად საყვარელია. პირადად მე ეს მომწონს. მართლა საყვარელია. გთხოვთ დაელოდეთ. ეს რეპ მონსტრისაა, მაგრამ აქ ძალიან ბევრია. ზედმეტად ბევრია. არ ვიცი რა წარვადგინო. საყვარელია. ფერი ძალიან საყვარელია. ვარდისფერის არჩევა გინდოდა? მე ნაცრისფერი მინდოდა, მაგრამ მერე წავშალე, რადგან ცუდი გამოვიდა. ვა, შუგა, საყვარელია. ეს აფრომენია. მას ქვია იუნგი. საყვარელია. ჩემი მანგი, ნახეთ სხვა ვერსიებიც. მაგარია. ეს მე არ გამიკეთებია, ჯეიჰოპმა გააკეთა. ჯეიჰოპმა დახატა. ის ცეკვავს? აქ მანგი პოპინგს ცეკვავს. შეხედეთ უმუშევართეთ ეს. საყვარელია. მართლა უმუშევარს გავს. მაგარია, მართლა არ ვიცი რომელ პერსონაჟს დაარჩევენ. გთხოვთ, ჩემი აირჩიეთ. თქვენ ყველამ ძალიან უნიკალური პერსონაჟები დახატეთ. მართლა იმედი მაქვს, რომ რამეში მაინც დაგეხმარეთ, მართლა. ძალიან სახალისო იყო. ხალისი ერთია, მაგრამ მე გავიგე, რომ სამ პერსონაჟს შეერჩევენ 7-დან. ეს შეჯიბრია. მე ასე გავიგე. მე ამასაც დავამატებ. ეს ჩემს თარია. გთხოვთ დაამატეთ კანდიდატებში. ხომ იცით, თუ ვერ რჩევსო, მეტი შანსია, რომ ერთ-ერთს აირჩევენ. ეს ზედმეტად უცნაურია. ჩემი ეს დარჯეი ყველაზე საყვარელია. ეს ჩემი რეკომენდაციაა. ყველამ კარგად იმუშავა. სინამდვილეში ეს შეჯიბრი არაა. ჩვენ ვაპირებთ, რომ ყველა იდეა გავაუმჯობესოთ და წარვადგინოთ ის თქვენთვის. მადლობა. ასე რომ, როგორი ურთიერთობა, კავშირი გექნებათ თქვენ ამ პერსონაჟებთან? რომლებიც თქვენ თვითონ შექმნით. ჩვენ მეგობრები ვართ. ჩემი აზრით, ლაინიც მეგობრობაზეა. ასე რომ ჩვენც მეგობრები ვიქნებით. მეგობრები? BTS-ის მეგობრები. ამას ვისურვებდი. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს მხრებზე მოვახვიოთ. პირადად მე პერსონაჟები შეიძლება იყვნენ მეგობრები ერთმანეთისთვის და შეიძლება იყვნენ შვილებივით ჩვენთვის. შვილები? მშვენიერი. კარგია. მადლობა შრომისთვის. ლაინი მაგარია. გთხოვთ, შექმნით მაგარი პერსონაჟები. წავედით. მადლობა. სახალისო იყო.